გახსნილია თუ არა გიორგი შაქარაშვილის მკვლელობის საქმე, მოკლულის ოჯახი გამოძიების ვერსიას და ტოიოტას ხუთი მგზავრისთვის ბრალის დამძიმებას ეთანხმება. პროკურატურის მიერ მკვლელობის სურათის აღდგენის მიუხედავად კი უპასუხოა, რა მოტივი ჰქონდათ შაქარაშვილის მოსაკლავად ბრალდებულებს, როგორ აცდა ბრალის დამძიმებას ტოიოტას მძღოლი და როგორ მოხსნა მკვლელობის საქმეზე. ყველა კითხვა გამოძიება მერსედესის მგზავრების მიმართ. პროკურატურამ განზრახ მკვლელობის ბრალდებით დევნა ვახტანგ ჩიქოვანის, არჩილ გაგნიძის, ნიკოლოზ რევაზიშვილის და ორი არასრულწლოვნის წინააღმდეგ დაიწყო. გამოძიება ირწმუნება, რომ ფეხბურთელს ხევში სწორედ ხუთი პირი მისდევდა. შაქარაშვილის სასტიკად სემის შემდეგ მდინარეში გადააგდეს. დაკავებულების ადვოკატები პროკურატურის გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან და ამბობენ, რომ ბრალეულობის დამადასტურებელი ფაქტები არ არსებობს. ხუთივე თავდასხმელის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლის ვახტანგ ჩიქოვანს, ნიკოლოზ რევაზიშვილს, არჩილ გაგნიძეს და კიდევ ორ არასრულწლოვანს ზხსსა და აქს გიორგი შაქარაშვილის საქმეზე განზრახ მკვლელობის მუხლით პროკურატურამ ბრალი დაუმძიმა. ბრალდების მხარის ვერსიით 19 ივნისის ღამით, როდესაც ტოიოტა ქამრის მგზავრები შაქარაშვილს, ვახო ახვლედიანსა და გურამ ამირხანაშვილს თავს დაესხნენ, ისინი ხიდის მართულებით გაიქცნენ გზის მარჯვენა მხარეს. გაქცევის დროს გურამ ამირხანაშვილი ფერად შენობასთან ბუჩქებში დაიმალა. ახვლედიანსა და შაქარაშვილს კი უკან სამი თავდამსხმელი, ვახო ჩიქოვანი, ზხ და აქ მისდევდნენ. ხიდის მარცხენა მხრიდან კი მათ ნიკოლოზ რევაზიშვილი და არჩილ გაგნიძე დაეწივნენ და გზა გადაუჭრეს. დევნის დროს ვახო ახვლედიანმა მიმალვა შეძლო. გიორგი შაქარაშვილი კი თავდამსხმელებმა ორივე მხრიდან ალყაში მოაქციეს. 19 წლის ფეხბურთელმა გზის მარცხნივ ხიდის ქვემოთ ჩაირბინა. ბილიკის ბოლოს კი მდინარე არაგვის პირას, ცურვის არცოდნის გამო გაჩერდა, სადაც მას თავდამსხმელები დაეწივნენ და სასტიკად გაუსწორდნენ, რის შემდეგაც ის არაგვში გადააგდეს, სადაც გარდაიცვალა. გიორგი შაქარაშვილს მიაყენეს დაზიანებები თავის ორივე თვალბუდის ზედა და ქვედა ტუჩის მიდამოებში, მარჯვენა იდაყვის სახსარის და მარჯვენა წინა მხრის მიდამოებში, აგრეთვე მუცლის, საზარდულის, ბოლქვენის, წელისა და ორივე დუნდულოს მიდამოებში. სასტიკად ნაცემი გიორგი შაქარაშვილი თავდასხმელებმა გადააგდეს მდინარე არაგვში, რის შედეგადაც ეს უკანასკნელი გარდაიცვალა. პროკურატურამ განზრახ მკვლელობის მუხლით ბრალი ტოიოტას მხოლოდ ერთ მგზავრს, ვასილ მახარაძეს, არ წაუყენა. პროკურორი დღეს ბრიფინგზე ამტკიცებდა, რომ მანქანის მძღოლის წინააღმდეგ, რომელმაც თავდამსხმელები მცხეთაში ჩაიყვანა, საკმარისი მტკიცებულებები არ აღმოჩნდა. რა როლი ჰქონდა ვასილ მახარაძეს ამ დროს, პროკურორმა არ უპასუხა. ამირან გულუაშვილის განცხადებით, საბედისწერო ღამეს მცხეთაში საბურთალოდან და ნახალოვკიდან სულ 8 მანქანა წავიდა, თუმცა მკვლელობის ეპიზოდის დროს ადგილზე მხოლოდ ტოიოტა ქამრი იყო. ამ ხუთი პირის მიმართ არსებობდა მტკიცებულებით სტანდარტი და ეს ხუთი პირი იღებდა მონაწილეობას აი ამ დანაშაულებრივ ქმედებებთან დაკავშირებით. რაც შეეხება ყველა სხვა პირის მონაწილეობას მოცემულ საქმეში, ვერ მიიღებდნენ მონაწილეობას აი ამ დანაშაულ ჩადენაში. ეს არის ის, რაც ამ ეტაპზე დადასტურებულია საქმეში არსებული მტკიცებულებების საფუძველზე. ყველა ის 8 მანქანა, ბუნებრივია ტოიოტას გამოკლებით, ანუ საბოლოო ჯამში 7 ავტომობილი დანაშაულის ჩადენის გულისხმობს განზრახ მკვლელობის დროს იმყოფებოდა აბსოლუტურად სულ სხვადასხვა ლოკაციაზე და ფიზიკურად მათი მგზავრები ვერ მიიღებდნენ მონაწილეობას. ტოიოტას მგზავრებისთვის ბრალის დამძიმების საფუძვლად საგამოძიებო უწყებამ სამედიცინო ექსპერტიზის შუალედური დასკვნა დაასახელა, რომელიც დღეს თავად გაასაჯაროვა. დასკვნის მიხედვით გიორგი შაქარაშვილი სიცოცხლის დროს დაზიანებების ხეულზე ბილიკზე ჩაგორებით სიმაღლიდან ვარდნით ან გაქცევით არ მიუღია. დოკუმენტში წერია, რომ შაქარაშვილის ხეულზე დაზიანებები მკვრივი ბლაგვის საგნით მიაყენეს. მათ შორის შესაძლოა ყოფილიყო ხელკეტის მსგავსი საგანი, ხელი, ფეხი ან ქვა. გიორგი შაქარაშვილის გვამზე არსებული სიცოცხლის როინდელი დაზიანებები განვითარებულნი არიან რაიმე მკვრივი ბლაგვი მატრამვირებელი საგნების არაერთჯერადი ზემოქმედებით. გიორგი შაქარაშვილის სხეულზე არსებული დაზიანებათა მორფოლოგიური სურათიდან, ლოკალიზაციიდან და მათი მხარეობიდან გამომდინარე ექსპერტიზა გამორიცხავს ცალკე აღებული სახის, თავის არეში არსებული დაზიანებების, ცალკე აღებული ტანზე არსებული დაზიანებების და ერთობლიობაში ყველა დაზიანების განვითარების შესაძლებლობას. დაახლოებით 15-25 მეტრის სიმაღლის ხიდიდან თავისუფალი ვარდნის შემდეგ წყალზე დაცემის ან წყალში ჩავარდნის შედეგად.
ექსპერტიზას გამოძიებამ სულ 14 კითხვა გადაუგზავნა. აქედან ამ დროისთვის ექსპერტიზამ პასუხი 8 კითხვას გასცა. Თუმცა პასუხი გაუცემელი რჩება ალტერნატიული ექსპერტის მიერ დასახელებული საკითხი, რომ შაქარაშვილი მისი სხეულის პოვნიდან არაკში არა 4, არამედ 2 დღით ადრე ჩააგდეს. ალექსანდრე გეჯაძის განმარტებით, ამაზე პასუხი კომპლექსურმა სამედიცინო ექსპერტიზამ უნდა გასცეს. ის დაჟღენტები, რაც მას სხეულზე ჰქონდა, ბოლოჯო მოის პროფერის, შესაბამისად, ამ სისტაჟღენტებს ეს ფერი რომ მიიღოთ, შესაბამისად, ამისთვის იყო საჭირო გარკვეული დრო, თუ არ მეშლება სადღაც 24 საათს ამბობ ცენტრი ემპათია, რამე თუ წინააღმდეგ შემთხვევაში როგორ განვითარდებოდა. ასე იგი გამოდის, რომ სადღაც 24 საათის განმავლობაში შაქარაშვილი იმყოფებოდა არა წყალში, არამედ ნახევრად ცოცხალი სადღაც ეგრეთ წოდებულ მიჩომ კომატოზურ მდგომარეობაში. დაკონკრეტდება ის ვადა და დროის პერიოდი, თუ როდის იყო შესაძლებელი ლებელი დროის რამონაკვეთში განვითარებულიყო ეს დაზიანებები. პროკურატურის ვერსია სრულიად ეთანხმება გიორგი შაქარაშვილის ოჯახის ოფიციალური წარმომადგენელი. მირიან ნიკოლაძე უკვე რამდენიმე კვირაა პრესასთან მომხდარის შესახებ იგივე ვერსიას ყვება, რაც დღეს პროკურატურის წარმომადგენელმა მოყვა. ნიკოლაძე ამბობს, რომ საქმე ოჯახისთვის გახსნილია. ერთი განსხვავებით, ამ დრომდე ოჯახი ტოიოტას 6-ვე მგზავრისთვის მკვლელობის მუხლის წარდგენას ითხოვდა. დღეს კი ნიკოლაძე ამბობს, რომ ტოიოტას 6-ვე მგზავრის ვასილ მახარაძისთან მიმართებით მტკიცებულებები არ შეგროვდა. ოჯახი თვლის, რომ გიორგის განზრახ მკვლელობის ფაქტი გახსნილია. ოჯახი საუბრობდა 6 მგზავრზე, თუმცა ჩვენ ვამფიქსირებთ პოზიციას, რომ 6-ვე მგზავრთან დაკავშირებით მიმდინარეობდა სხვადასხვა სახის მოქმედებები. ეჭვის დონეზე, რა თქმა უნდა, შესაძლებელია დღესაც არსებობდეს გარკვეული ალბათობა, თუმცა მტკიცებულების დონეზე, რაც ცალსახად დაადასტურებდა აღნიშნული პირის მონაწილეობას, ჩვენ ვფიქრობთ, რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, დადასტურების საფრთხეები შემდგომ სამართლებრივ არსებობს. 19 წლის ფეხბურთელის განზრახ მკვლელობის მუხლით 5-ვე პირს ბრალი ოფიციალურად გდანის ციხეში წარუდგინეს. ბრალდებულების ადვოკატები ამბობენ, რომ პროკურატურამ პოლიტიკური დაკვეთა შეასრულა და მოახლოებული არჩევნების ფონზე მტკიცებულებების გარეშე ტოიოტას მგზავრებს ბრალი დაუმძიმა. მათი მტკიცებით არ არსებობს მოტივი, თუ რატომ უნდა ეცემათ და შემდეგ წყალში ჩაეგდოთ ბრალდებულებს შაქარაშვილი. პროკურატურის მოთხრობას უსმინეთ, ხო, რომ მოუჭრეს და არ გაყვნენ, არ რა იცოდნენ, საით გაიქცეოდა გიორგი შაქარაშვილი, რომ მერე ეს პირები რევაზიშვილი და გაგნიძე მოუჭრეს გზანო. ესეც არის აბსურდი. არ ვიცი ვახტანგ ახვლედიანის ჩვენების შეცვლის мотиваცია რა იყო და რაზე საუბრობს, ზოგადად გამდენად სარწმუნოა მისი ჩვენება და ასე შემდეგ. თუმცა არც ვახტანგ ახვლედიანის და არც რომელიმე გამოკითხული პირის ჩვენებიდან არ დასტურდება ნიკა რევაზიშვილის ხრიდან ჩემს დასწავლებზე ვისაუბრებ, რაიმე სახის დანაშაული ჩადინა. დადგენილებაში აღნიშნულია, რომ გაგნიძე და მეორე პირი, რევაზიშვილი, ისე ჩავიდნენ მეორე გზაზე, რომ ფიზიკურად მეორე მხარეს არ გადასულან. ანუ წინასწარ ჰქონდათ, ვთქვათ, მოლოდინი, რომ შაქარაშვილი ჩავიდოდა ამ გზაზე. ხო, ეს ხო აბსურდია, ეს ხო ვარაუდებსაც ეწინააღმდეგება. ხუთივე ბრალდებულის ადვოკატებს საქმის მასალებს საგამოძიებო უწყებას სავარაუდოდ ხვალგადასცემს. რამ მტკიცებულებებს დაეყრდნო პროკურატურა ბრალის დამძიმების დროს, ამის შემდეგ გაერკვევა. საქმეზე წინასასამართლოს ხდომა უახლოეს დღეებში გაიმართება, სადაც ძალადობის ორგანიზებისა და თავისუფლების უკანონოდ აღკვეთის ბრალდებით დაკავებული ტოიოტას 6-ვე მგზავრის ადვოკატი სასამართლოს მისი გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლების მოთხოვნით მიმართავს. პროკურატურის ბრიფინგი დღეს გაგრძელდა თითქმის 1 საათის განმავლობაში, თუმცა პროკურატურის წარმომადგენელს არ უპასუხია ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება ითქვას, მთავარი კითხვებისთვის შაქარაშვილის საქმეში, მაგალითად, რა იყო მოტივი, როდესაც მას ტოიოტა ქემრის მგზავრები მისდევდნენ და რატომ გაუსწორდნენ ესე სასტიკას მდინარის პირას და რატომ ჩააგდეს შემდეგ წყალში. ასევე არ უპასუხია პროკურატურის წარმომადგენელს, დადგინდა თუ არა ჩანთაზე უცხო პირის დნმ. პროკურატურის წარმომადგენელი ამბობდა ბრალდების ხარის, რომ ეს უნდა დაადგინოს ექსპერტიზამ. ასევე კითხვის ნიშნის ქვეშ რჩება ვახო ახვლედიანის ჩვენებაში მოყვანილი ფაქტი, რომ 10 წუთის განმავლობაში მას ესმოდა ხმაური. რა ხმაური ესმოდა ახვლედიანს, რა იყო ეს დაპირისპირება? ის ყვება, რომ დაპირისპირება მოხდა ხიდის ზემოთ და პროკურატურა გვეუბნება, რომ დაპირისპირება საბოლოოდ მოხდა ხიდის ქვემოთ. არც ამ კითხვას გასცა დღეს პროკურატურის წარმომადგენელმა პასუხი, მან მხოლოდ ის თქვა, რომ შესაძლოა ჩვენებებთან დაკავშირებით, რომ ამირხანაშვილი, ახვლედიანი და სხვა დაზარალებულები პერიოდულად აზუსტებდნენ საკუთარ ჩვენებებს, როდესაც ისინი აწვდიდნენ ამ ინფორმაციას გამოძიებას.
Fantastic მიმართებით დანიშნული არის შესაბამისი საექსპერტო კვლევები. აქედან გამომდინარე, კონკრეტულად ვისთან ჰქონდა ამ ჩანთას შემხებლობა, კონკრეტულად რომელმა პირმა მოათავსა ის იქ, სადაც იქნა აღმოჩენილი, ამ კითხვებზე ზუსტი პასუხის გაცემა შესაძლებელი იქნება მას შემდეგ, რაც დასრულდება ეს საექსპერტო კვლევები და მივიღებთ შესაბამის სურათს აი ამ ჩანთასთან დაკავშირებით. ერთმნიშვნელოვნად შეგვიძლია გვთქვათ, რომ ეს არ ყოფილა ჩვენებების შეცვლა, როგორც ამას ადვოკატთა გარკვეული ნაწილი ამგვარ ინტერპრეტირებას აძლევს. საუბარი არის გარკვეული დეტალების დაზუსტებაზე, გარკვეული დეტალების აღდგენაზე და ალბათ ყველანი დავითანხმებით, რომ მეხსიერების გათვალისწინებით ჩვენ შეიძლება რაღაცა გარემოება გამოგჩეს და შემდგომში აღვიდგინოთ. Კიდევ ერთი მთავარი კითხვა დარჩა. პასუხი გაუცემელი ექსპერტიზის დასკვნის, შუალედური დასკვნის გარდა, რას დაეყრნო ბრალდების მხარე, როდესაც განზრახ ყველობის მუხლით ბრალი დაუმძიმა ხუთ პირს. ამასთან დაკავშირებით კითხვები აქვთ ადვოკატებსაც, უკვე ხვალიდან ისინი დაიწყებენ საქმის მასალების ნახვას და ეჭვობენ, რომ საქმის მასალებში არ დასწრებულებები.